დავით. გავშრით, ამოვედით და ეხა დავადგით Ring of Kerry-ს. Ring of Kerry, Kerry-ს ბეჭედი არის სამარშრუტო გზა, რომელსაც ახლა ჩვენ გავდივართ. ამ ხარაში ბევრი მითი არსებობს და ერთ-ერთი მითის თანახმად, ეს სრიული მარშრუტი გიგანტების მისტიკურმა რასამ შექმნა რეგიონის ბუნებრივი სილამაზის დასაცავად. დაახლოებით არის 180 კილომეტრამდე და გაუჩერებლად 3 საათი ნახევარი სჭირდება გზის დაფარვას. რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრ საინტერესო ადგილს გავჩერდებით ამ გზის გავლის დროს და თქვენთან ერთად დავათვალიერებთ. Ring of Kerry-ის ერთ-ერთი გაჩერება არის Waterville, სადაც აგრეთვე ჩვენი სასტუმროც არის. ძალიან საინტერესო ფაქტს მოგიყვებით ამ ადგილის შესახებ. ეს ადგილი ჩალი ჩაპლინის საყვარელი ადგილი იყო. და მისი ოჯახი პირველად Waterville-ს 1959 წელს ესტუმრნენ, მას შემდეგ რაც მისმა მეგობარმა უოლტ დისნეიმ ეს ტერიტორია ურჩია თევზაობისთვის. ჩაპლინებს ისე შეუყვარდათ Waterville და მიმდებარე ტერიტორია, რომ ისინი ყოველწლიურად ბრუნდებოდნენ ნაწილზე მეტი ხნის განმავლობაში და ახლო მეგობრობა ჩამოუყალიბდათ ბევრ ადგილობრივთანაც. როგორც ხედავთ, მისი ქანდაკებაც კი დადგეს. ეს ნამუშევარი ეკუთვნის ალან რაინჰოლს. და ამ სოფელში ყოველწლიურად ასევე ტარდება ჩალი ჩაპლინის სახელის კომედიის ფესტივალიც. მოკლედ მეგობრებო, დავბინავდით სასტუმროში. უფრო არის ესეთი ოჯახური ტიპის სასტუმრო, ახლა გაჩვენებთ ნომრებსაც. ახლა გაჩვენებთ ჩვენს სასტუმროს. ეს არის მისაღები. გვაქვს 3000. ეს არის ნომრები. ანუ ჰოსტელის ტიპის არის და ძალიან ოჯახური გარემო, ოჯახი ფლობს თვითონ ამ ადგილსაც. და თვითონ ოთახს აქვს თავისი აბაზანა. ძალიან კოხტა და ლამაზი. ეს არის ეზოში ყურება პირდაპირ. აი აქეთან ძალიან ლამაზია. ეს არის პირველი ოთახი, გაჩვენეთ. ეს არის მეორე ოთახი. Bathroom. Да, ეხა გავიდეთ მესამე ოთახში ჩვენი ჩანყვანა. Да, ეს არის მესამე ოთახი. Bathroom. Да, ეს bathroom. ძალიან ისეთ იზოლირებულია ჩვენი სამი ოთახი და ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ კომფორტულად და ყუდროდ ვიქნებით ჩვენთვის და სხვა სტუმრებთან არ გვექნება გადაკვეთა ძალიან. ეხლა გავემზადეთ, გამოვიცვალეთ და გამოვედით ისეთ ფაბის ტიპის რა რესტორანია თუ როგორი ადგილია. Lobster ქვია, გაჩვენებთ მერე ზუსტ ადგილსაც გეტყვით და გაგიზიარებთ რამდენად მოგვეწონება საჭმელი აქ. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მაგიდა არ მოგვს დაჯავშელი, გვიწევს ახლა ლოდინი. ჩემს უკან თამაშობენ, არ ვიცი ერთი ჩემი ხმა გესმით თუ არა, კარგად, იმიტომ რომ ძალიან ხმაურობენ, თამაშობენ ბილიარდს. და მე ისე ყუდროდ გამოვედი, მაგრამ ახლა დაწვიმდა, ამიტომ მომწევს შიგნით შესვლა. ნახოთ როგორი საჭმელები ექნება, გაგიზიარებთ ყველაფერს. მაგრამ ეს ადგილი არის მართლა საოცარი. აუცილებლად ვინც აქ ცხოვრობთ და მიყურებთ, აუცილებლად უნდა ესტუმროთ Kerry-ს და ეს Ring of Kerry-ც არის ულამაზესი ეს გზა, რასაც გავდივართ ჩვენ. It's Morris turn. აი გამოსავითაბები ნომერები. აი. აა, მე ხმე დამბრალეს ჩემ ვიდეოზე. ეს საქართველოს. აა, ამას გასაგებია რაც ჩავდა ჩავ. მე ჩავ. მე ეს ახალ უკა მაინტერესებს ჩანს. ვაუ! ვაა! მიდი. მიდი. მშვიდობისა დღე მეორე. ეხლა გავამზადეთ ყველანი და მივდივართ უნდა მივთოთ ბრეკფასტი და ყველა და მერე დავთვალიერებთ. ლამაზ ლამაზი ადგილები წავედით. მომეცი.
ახლა შემოვედით გზაზე, ყველაზე და კრუასანებზე. გავგზავნებთ გზას. ესე იგი, ორი კრუასანი, თან სულ ახალი გამომცხვარი, უგემრიელესი არის. Ну, მე არ გამსჯავს ჯერ, მაგრამ სხვა მოგვეჭამს და ძალიან კარგი არის. ყავა, კაპუჩინო და ეს ორი ბანანი სულ რაღაც 5 ევროდ იყიდეთ. აქ ნახეთ ახლა საკარო ადგილიც ძალიან მოგვეწონა, აი დაგანახეთ, იმიტომ რომ პირდაპირ სანაპიროზე არიან. Da khedi sasqaulia martiro. Ai nakhet. Zan makaria martlo. Aket karavnebitats arian. Zan datsuli. Nakhe rogor ageben kars da ragatsa isalke territori. O zan kargia. მოვედით ერთ-ერთ მომხიბლავ სოფელში, სნიმში. თუ გნებავთ, რომ მიიღოთ ავთენტური ირლანდიური გამოცდილება, ეს სოფელი სწორედ ასეთი ადგილია. სოფელი სნიმი სავსე არის უძველესი ფაბებით და განსხვავებული სუვენირების მაღაზიებით. მართალია, სოფელი საკმაოდ ტურისტულ ადგილად ითვლება, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც აქვს შემორჩენილი ნამდვილი ლოკალური ირლანდიური ურთიერთობები და აურა. გზა რომელიც ფერიებმა გაიარეს. ირლანდიაში ბევრი ლეგენდა და ზღაპარია ფერიებისა და სხვადასხვა მაგიური ძალების შესახებ, რაც გახდა ინსპირაცია ამ პატარა ქვით ნაშენების სახლებისა, რომელიც ჯეიმს კალონმა 1987 წელს შექმნა და ეს ერთ-ერთი სანახაობაც გაჩნდა ამ სოფელში, სნიმში. თითქოს მართლა იგრძნობა მაგია ამ ადგილის ვიზიტისას. როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნეთ, ჩვენ მიუყვებით Ring of Kerry-ის გზას და ამ გზაზე შევჩერდით ერთ საინტერესო ადგილას. პეიზაჟი იშლება ყველა მხრიდან და გვთავაზობს შთამბეჭდავ სურათს. ეს არის Lady's View, რომლის სახელწოდება მოდის დედოფალ ვიქტორია და რომელიც ირლანდიას 1861 წელს ესტუმრა. ამ ხედიდან ჩანს სხვადასხვა კილარნის ტბებიც, რომელსაც სულ ცოტა ხანში ვესტუმრებით. მართლაც საოცარი და ცოტა მისტიური ადგილიც არის. ნაციონალური პარკის ტბების ნაწილი რომ გავიარეთ, ცოტა მოგვშივი და ამიტომ გავჩერდით რესტორანში, რომელიც არის მაკროსის სახლის გვერდით. საკმაოდ ნორმალური ფასები იყო და ყველაფერი ძალიან გემრიელი. რაც შეეხება Ring of Kerry-ის ბოლო წერტილს, ეს არის კილარის ნაციონალური პარკი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ Ring of Kerry-ის ერთ-ერთი მთავარი თვალია. ის მართლაც გამორჩეულია თავისი ბაღებით, ტბებით, ჩანჩქერით, მაკროსის სასახლით. ამ სახლში 200 მეტი წლის განმავლობაში ჰერბერტების საგვარეულო ცხოვრობდა და სწორედ ამ სახლმა უმასპინძლა ბრიტანეთის დედოფალ ვიქტორიას მისი ირლანდიაში ვიზიტის დროს. საკმაოდ დიდ ფართობზეა ეს ყველაფერი გადაჭიმული და ნახევარი დღე მაინც არის ალბათ საჭირო ყველაფრის დასათვალიერებლად. კილარნის ეროვნული პარკი 1981 წელს იუნესკოს მიერ გამოცხადდა ბიოსფერულ ნაკრძალად. პარკი არის სრულიად უფასო ყველასთვის და შესაძლებელია როგორც ფეხით გასეირნება, ასევე ველოსიპედით და ავტოეტლები, რომლის საშუალებითაც შეძლებთ რომ გაისეირნოთ პარკის გარშემო.